მუშაობა. არსებული ინფორმაცია ხდება სიჯერის აღება, ექსპერტის ამუშავებს, სამართლის ორგანოთა მუშაობა და იმედი გვაქვს, რომ უმოკლეს ვადებში დაგვიდება, ხაზის გამოწევის რეალური მიზნები, ეს იყო შეგნებულად, ვინმეს მიერ პროვოცირებული თუ უბედური შემთხვევა. ერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ კომპანია აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ უმოკლეს ვადებში იქნას ამოფხვილი ის დაზიანებები, რაც მიყენებულია. და მოხმარებელს შეესთავაზოს თავისი მომსახურება, რაც შეიძლება სწრაფად. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ვითანამშრომლობ დახმარებას სამართალდამცავ ორგანოებთან და დადგინდება საქმის რეალური გარემოება.